მოდივართ აქეთ ის არის ბეშკა და იქ მივიდივართ. Უი, აქეთ როგორ მზიარის და ცხელა. Მოკლედ, ტასუნამ საჩუქები მიიღო. იზუნამაც მიიღო, მაგრამ აი ტასუნას კაბაზე რომ ნაყინულსო. ახლა სულ რაღაც ისეთი შეგრძნება მაქვს. უსიამოვნო რა. ყველა ფიქრები რომ ნაყინი გადაესხმებოდა ზეთ და არა მანდ არა იქ. რამე კაბის წამოღება თუ დამჭირდებოდა. ეხა თუ რა ნახე რამე შევაუყიდო რომ გადავაცო და ესე არის აროს. ჩემი გოგოს ნაყიდი მაიტა. ხო, ბევრჯერ აუსუნე იმიტომ. და ისე ასდის მაგოსუნი? ქეთ არის ბერშკა. Sips watch it and use this. Супеше маედინა, რაღაცა ესეთი ქართული სამაგიდო თამაშია ფერმა, ნახეთ. ესეთი ისინი მოყვება. აი, ეს მაგიდო ზანდაი თამაშია. როგორ უნდა იმას ქნა ეს? აი, ესე კა. სამაგიდო თამაში. ორი და ის და ის. ორი და რა? Ori minta da kbileuli. Magazia shibnti vot. Ori tsliana da seunda vtchamo. Nam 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 nam. Amatigin. Vidi tu ara kola kuri ege me ege da ორი გუნდა უეჭველი და თანში შეგაფერდით. ეს რაღაც მინდა ყავაზე. ყავა
ის მიჭდება. Მარტო кай ახალ ახალ და ფსე მე მე შორებულია გამბავა. კაბას ხალი გაუშვი. ესეც ამინდია სადღაც სოფელში რა უნდა იყო. ჩვენი ეს ხალობალი ნახეთ როგორ დამსხვდა მეგობრებო რა ფუტხუზები ახლა დავწვევი და უკრიფე. გაურეცხა და კამპოც მოხარშა და მე კიდე ჩვენთვისაც მოგვიყრიფა რომ ჩანათ. ძალიან მსხვილებია და უკვე შვენთვის ველები ხო თქვა დავყრიფა. ცოტა მაინც მე უკვე გაფუჭდება. ანუ უმეტესობა ზეითარი მარტო წებს რა ჩამოწევი კრიფება რა. მაგრამ ბევრსაც მაინც არ აკვირდა. ისეთი გემრიელობაა. ამიტომ კი კამპოტი გავყო. ეს ჩვენი ალუბლის კამპოტი დაიწყო ნინელა ფუბილი და სანამ ეს გაწყდება მე ამას ობაში დავლევ ყავას სასწრაფოდ. იმიტომ ძალიან მინდა. ხარკობა ჩემი საყვარელი ჭიქი მეგობრებო ეს მოკოპტება ჩერადი და ცოტა მოწყალოზე მეტად ეს მე გემრიაზება. ესე ქსავაპირებს საქმეებს გადაუყვე და თავი დავიგიჟო, იმიტომ რომ არც მაქვს მეორე საქმე. და მინდა ეს კვირა თო ვინები. ეს კვირა საქმე. ხანდახან. ყველაზე შეცნები ევროპა. ან გავიცნობები მე დღეს, აი მეორე საქმე რა აღარ აქვს და ხოლოს ნები ევროპა რო გიგეთ. ხებიტენები ბობაში არ გამოვა, რა თქმა უნდა, იქ თავი საჭმელი, იქ მე ჭამა, მე ალაგება და ასე შემდეგ, მაგრამ ასეც მოახერხებ და ახლა ნახოთ რა გივიყიდეთ გუში. ნუ ფეხსაცმელები მგონი გაჩვენეთ უკვე გუში, იმიტომ რომ ხო, იქვე რო ჩაიცვა. იქვე გაჩვენეთ. და მე ესეთი კაბა შორტი კი კომბინიზონია და კაბასავით. აი აქ შორტი არის. ძალიან საყვარელი, ხა გავფენდა გაჩვენებთ. ლამაზია ლიზონასთვის. ესეთი შორტია. და ბრეტელებზია და ძალიან გოგოშკური და საყვარელია. ეს ნიუ-იორკერში ვიყიდეთ და ასე მომიყიდა H&M-ში მაიკა. ძალიან მომეწონა, ნახეთ ეს საყვარელია. ესეთი. ვარდის ფერი შორტი კი რა უყიდა, ეს იმას მოუხდება. ანდა რა ვიცი, ძალიან შეყოლეთ ჩაიცმეს ხოლმე. ლიზუნას ეს ძალიან უხდება, ტასოზე ეს ჯერ არ გამისინჯებია. მაგრამ ლიზუნას ისე მოუხდა, ისე მოუხდა ეს კაბა კომბინიზონი, რომ რა ვიცი, თუ შორტი კომბინიზონი. ნამაჭი გოგოშკუნა, რა ჩაიცმეს, მე იქნება გადავუღო კიდე სალოპასტიტეთ რომ უღებ და თუ გადამაღებინე გაჩვენებთ როგორ ექნება ტანზე.